ფონდი პარტნიორობა უსაფრთხო გზებისთვის საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტთან ერთად მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით კახეთის რეგიონში კამპანიას შექმნის საფრთხეს დაიცავი საგზაო წესები ახორციელებს. ამასთან დაკავშირებით დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საშუალო სკოლების უფროსკლასელებსა და დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მიზანი იყო ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლება ფიზიკური უსაფრთხოებისა და პროფესიული არჩევანის საკითხებზე. აღნიშნულ შეხვედრაზე სკოლის მოსწავლეები შესაბამისი დარგის ექსპერტებს, ახალგაზრდობისა და არაფორმალური განათლების საკითხებში მომუშავე ორგანიზაციების წარმომადგენლებს, საგზაო უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელ პირებსა და სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების თანამშრომლებს შეხვდნენ და აღნიშნულ თემებზე არსებულ პრობლემებსა და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრეს. როგორც სკოლის მოსწავლეებმა ჩვენთან საუბარში განაცხადეს, მათ ძალზედ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიიღეს შეხვედრაზე და სურვილს გამოთქვავენ მსგავსი აქტივობები მომავალში ხშირად გაიმართოს. ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტთან ერთად ანუ მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს კამპანიას კახეთის რეგიონში შექმნის საფრთხეს დაიცავი საგზაო წესები. ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ დღეს თელავში მიმყოფები და ჩავატარეთ ლექცია სემინარი საგზაო უსაფრთხოების პრობლემების შესახებ, ანუ რისკ ფაქტორების შესახებ, რომლებიც არსებობენ კახეთის გზებზე, გავაცანეთ სტატისტიკური ინფორმაციები, მივესით რჩევები და ასევე მოუწოდეთ კამპანიაში ჩართვისკენ. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ეძღვნებოდა ინფორმაციის მიწვდას როგორც მოსწავლეებისთვის, ისევე მასწავლებლებისთვის საგზაო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. აღნიშნულმა კომპანიამ ივალდებულა, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მიეწოდებინა ინფორმაცია მოსწავლეებისთვის, მასწავლებლებისთვის და თემისთვის. აღნიშნული კომპანია იწყებს სამი თვის განმავლობაში სკოლებში შესვლას, წიგნების გადაცემას და აქტივობების დაგეგმას. მე დავისწერ დღევანდელ შეხვედრას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო, რომელიც ითვალისწინებს საგზაო უსაფრთხოებას, ზოგადად და განსაკუთრებით ბოლო ზარს. ბოლო ზარის დროს უკეთესია ასეთი შეხვედრები ხშირად გაიმართოს.